ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრს ქალთა საერთაშორისო ასოციაციის წევრები ეწვივნენ. ორგანიზაცია დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენელი ქალბატონებისა და ელჩების მეუღლეების მიერ არის შექმნილი. უცხოელმა სტუმრებმა ცენტრში დაცული უნიკალური საგანძური დაათვალიერეს. მათ ისტორიებს გაეცნენ, მუდმივმოქმედი გამოფენაც ნახეს და სამომავლო ურთიერთთანამშრომლობის გეგმებზეც ისაუბრეს. ისინი ჩვენს ეროვნულ ცენტრს ეწვივნენ იმისათვის, რომ გაცნობოდნენ აქ არსებულ მასალას, გარკვეულწილად წარმოდგენა შეექმნათ ჩვენი ჩვენი ცენტრის, ასე ვთქვათ, მოღვაწეობის შესახებ, გაეთვალიერებინათ კოლექციები, ასევე რაღაც შემოთავაზებები გაეკეთებინათ ჩვენთვის და ამდენად ეს არის ერთ-ერთი საინტერესო, ასე ვთქვათ, ღონისძიება, რომელიც ტრადიციულად ტარდება ხოლმე ჩვენს ცენტრში. მე წინასწარ ვიცოდი, რომ აქ მეტად საინტერესო მასალებისა და უნიკალური ხელნაწერების ნახვის შესაძლებლობა მექნებოდა, თუმცა წინასწარი განწყობის მიუხედავად ნანახმა მოლოდინს გადააჭარბა. თითოეულ ჩვენგანს გვაინტერესებს უფრო მეტი ცენტრის საქმიანობის შესახებ. ვიმედოვნებ, ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი და ჩვენი ასოციაცია ერთობლივი პროექტების განხორციელებასაც შეძლებს.